Sakalo Kosamartosha Amtsutebshi, Administratsiuli Tsesi Dakavebuli, Sirtskhulias Aktivistebis, Noda Rukhadzisa da Georgi Mzhavanadzis Sasamartlo Protsesi Mimdinareobs. Mati Sakmertad, Imitom Ganikhileba, Rom Orive Matkan, Shinia Gasakmeta Saministro, Ert Or Mukhsedaveba. Es Aris Politsiis Motkhovisadmi Daumorchileba da Aseve Trilmani Khuliknoba. Advokatebma Protsesse Daqenes Shuamdgomloba, Damatebiti Motsmebis Dakitkhvas da Dakavshirebit, Romlebits Aktsiaze Imqopebodnen. Aseve Shuamdgomloba Ekheboda საქმეში პროკურატურის და პროკურორის ჩართვას, რომელიც არის წარმდგენი სასამართლო პროცესების ჩანიშვნა სასამართლოში. Თუმცა მოსამართლემ არც ერთი შუამდგომლობა ადვოკატების მიერ წარდგენილი არ დააკმაყოფილა. Ამ წუთებში მიმდინარეობს მტკიცებულებების განხილვა, რომელიც ეხება ვიდეო მასალებს გასულს ტელეეთერში აქციის მიმდინარეობის დროს. Ასევე საინტერესო დეტალია ის, რომ გიორგი მჟავანაძესთან დაკავშირებით სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა უკვე გაასაჯაროვა მუხლი, რომლითაც დაიწყო გამოძიება, ეს არის უფლებამოსილების გადამეტება ძალადობით, უკვე დაინიშნა ექსპერტიზაც და უახლოეს დღეებში იქნება ექსპერტიზის პასუხი ცნობილი. შეგახსენებთ, რომ გიორგი მჟავანაძის თქმით და მისი ადვოკატის თქმით მას პოლიციის ეზოში გაუსწორდა ფიზიკურად. Ელში მეორე ცნა შარლის უბილში, ხოლო მესამე მიმართება ხელი და ჩემი მანქანაში ჩატენიდან სამ საათის განმავლობაში დაახლოებით ვიხოდი იმას, რომ მქონდა უფლება ადვოკატთან დაბეჭდეს ან მშობელთან დაბეჭდეს. Არა ადამიანური მოპოვა ვიხილა მე პოლიციელების მხრიდან, არა ადამიანობას ყვიროდით, თუმცა უშედეგოდ. ვითხოვდით სახალხო დამცველის გამოჩენას აპარატიდან, შემდეგ დროის ინტერვალის შემდეგ მოვიდა გიორგი ბურჟერაძე ადგილზე, თუმცა პოლიციელების უსამართლო, არ ვიცი, არაადამიანურ ქმედებას არ აქვს გამართული. ჩეხება ლექსო მაჭავარიანს, რომელიც ასევე აქციაზე დააკავეს, მისი სასამართლო პროცესი გადაიდო დროებით. მოსამართლემ დაავალა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს, რომ წარმოადგინონ ვიდეო მტკიცებულებები, სადაც შეშა არის გამოყენებული როგორც ცივი იარაღი ან იარაღი, რომლითაც აზიანებენ აქციის მყოფები ერთმანეთს. ჯერჯერობით უცნობია, როდის წარმოადგენს ან რა ფორმით ამ მტკიცებულებებს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები სასამართლოში. იქამდე კი ლექსო მაჭავარიანი უკვლავ პატიმრობა შეჩება. მაჭავარიანის საქმეზე ერთსაათიანი შესვენება გამოცხადდა მოსამართლის ინიციატივით. მან დაავალა სამინისტროს წარმომადგენლებს, რომ წარუდგინონ მტკიცებულება იმის თაობაზე, რომ ოდესმე აქციაზე შეშა გამოუყენებიათ პროტესტის მონაწილეებს, როგორც იარაღი და ვინმე დაუზიანებიათ. ეს მეფიქროფ რო არ არის ცუდი გადაწყვეტილება, თუმცა რომ ასეთ ფაქტი არ მახსენდება მე, რომც წარმოადგინონ რაიმე ფაქტი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ლექსო მაჭავარიანი ამ შეშას გამოიყენებდა როგორც იარაღი. ამ ვიდეოებში არიკვეთება, რომ მან რაიმე ნაბიჯი გადადგა იმისთვის, რომ შეეწინააღმდეგა და რაღაც აქტიურად შეეცადა ამ შეშის შეტანას. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პარლამენტთან 4 პირი დააკავა, მათგან 3 არის სირცხვილიას აქტივისტი, მიზეზი კი აქციაზე შეშის შეტანა გახდა. დღეს მიმდინარეობს სწორედ ამ პირების სასამართლო პროცესი, თუმცა არც ერთ მათგანზე გადაწყვეტილება ჯერ გამოცხადებული არ არის. როცა ეს დრო მოვა, აქ უკვე ადგილზე მოძრაობა სირცხვილია გეგმავს აქცია პერფორმანს, რომელიც წინასწარი ანონსით 6 საათზე დაიწყება საქალაქო სასამართლოს ეზოში.